მე არ გაურბიوار კითხავს მე ვისურვებდი რომ თავრობა იქ იყოს თუმცა ეს არის თავრობის გადასაწყვეტი ჩვენ საქართველოს პარლამენტს და საქართველოს პრეზიდენტსაც ვურჩევდი პირდაპირ შემიძლია გითხრათ რომ არასწორ აქცენტებს ნუაკეთებს თავის განცხადებებში საქართველოს პარლამენტი არ არის მოსაწოვების დამგზავრი ორგანიზაცია თავრობა უნდა გადაწყვიტოს დაესწრება თუ არა სხდომას პარლამენტის კარი ყოველთვის ღია ყოველასთვის პრეზიდენტთან სადებატო პარლამენტს არაფერი არ აქვს გამომდინარე იმ ფუნქციებიდან რომელიც პრეზიდენტს აქვს ამიტომ უბრალოდ ეს ცირკის ნაწილი იქნება